საღამოშუდობის მეგობრებო, მოგესალმებით. გადავწყვიტე ვიდეო ლაივის ჩაწერა. გაუძელი თავს და ნახე ქართული საინფორმაციო საშუალებები, იმიტომ რომ გამეგო ელემენტარულად საზოგადოებრივი განწყობას ხელისუფლება რომ მიმართულებით ამზადებს და ნუ ხელის გულზე არის ნაკერი ყველაფერი. Gelaparaket, mă თქვენ țin video live-ში, ეზერაშვილის ფაქტორთან დაკავშირებით. Ვისაც აქვს ნანახი და ვისაც არა, ახეთ, არა პრობლემა. Რომ ეზერაშვილი ძალიან სერიოზულ პრობლემებს უქმნის ივანიშვილს და მის რეჟიმს, იქიდან გამომდინარე, ერთადერთი და ყველაზე ნამდვილი ასე რომ ვთქვათ, შესაძლებლობა არის ის, რომ საქართველოში დაიწყოს აგვისტოს ომის გამოძიება. Რომ ეს საფრთხე იქნას განეიტრალებული. Აუცილებელია. Ეხლა ივანიშვილი როგორც ადამიანი, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ თავისი ინტერესები გააჩნია და დღეს თეთრზე იტყვის შავს და ხვალ შავზე იტყვის თეთრს. Ei, ბევრი იფიქრეს თუ ცოტა იფიქრეს, ბოლო-ბოლო მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ აგვისტოს ომის გამოძიება უნდა დაიწყოს, რომ ეზერაშვილის და ამათი საფრთხე იქნა შეჩერებული. Არა და მე მინდა გავახსენო ბიძინას და ბიძინისტებს და თვითონ ბიძინას, რომ 2012 წელს, როდესაც მე პირადად ვნახე ეგ ადამიანი, მაშინ მოთხოვე თავისთავად ეს ყველაფერი, რომ 2008 წელს ომის გამოძიება მომხდარიყო და ვინ გარბოდა სარფისაბაჟოზე, წითელ ხიდზე, რუსული ტანკები რომ მოდიოდნენ. ასე შემდეგ ყველასთვის გაიცა პასუხი. Მაგრამ რა თქმა უნდა, გავიდა 11 წელი და 11 წლის მერე, როდესაც ამდენმა უსამართლობამ ქოცების კარებზეც დააკაკუნა და რატო ვამბობ ამ ყველაფერს, ისიც შემოკარგებო. Საერთოდ უსამართლობა არის ბუმერანგი. Ძლიერნი ამა ქვეყნისანი ფიქრობენ, რომ თვითონ აქვთ ფული, ძალაუფლება და არასდროს არაფერი არ მოუღუათ. Totalურად ივანიშვილმა და ქოცებმა დააფარეს ხელი დამნაშავეებს, გამოაცხადეს კოჰაბიტაცია და თქვეს, რომ აი რა მოხდაო, ხო ხალხი უნდა შეგუოსო, დამთავრდაო ნაცების რეჟიმიო და შეირჩინეთო, ჩემოკარგებო ის უსამართლობაო, რომელი უსამართლობაცო ნაცებმაო თქვენო ჩაგიტარესო და მახსოვს, რომ კუბლაშვილი იყო თურმე მაშინ ესა მსხვერპლი და ისიც რა ქვია მურუსიძეც იყო მსხვერპლი თურმე სააკაშვილის და ის გამწარებული ხალხი, ვინც ციხეში აწამეს, ვინც ქუჩაში ჩახოცეს, ვისაც ტყვია დააჭიდეს შუბში და ზღვაში გადააგდეს თევზების საჯიჟგნად, თურმე ეს ხალხი იყვნენ რავით დამნაშავეები და ამ კაცმა ადგადა ხელი დააფარა ამ ყველაფერს და გამოაცხადა ტოტალური კოჰაბიტაცია. Და მე სხვათა შორის, როდესაც ის გამწარებული ადამიანები, რომლებსაც იმის იმედი ჰქონდათ, რაც ნაცებმა ქონება წაართვეს ბიზნესის საკითხთან დაკავშირებით და თხოვდნენ, ბიჭო, ბიძინაო, ამ და ასე გპირდებოდიო, კაცო, ქონება წაგვართვესო და ასექნეს და ისექნესო და შეკაიდეთ მომშილო, რაღაცაო მოგხედაო და აუ, ისე გლახათაო, საქმეებიო, მომხდარიო, 7 მილიარდსო მე თქვენ ვერ დაგიბრუნებთო და შეეგუეთ იმასო, რომ ქონება წაგართვეს, ფული წაგართვეს. Ასე არის, ხო, ასე არ მოხდა რა, ვინმე დაიბრუნა ქონება, ვინმე სამართალი აღიდგინა 230-მა პოლიტპატიმარმა თავის რეაბილიტაციას მიაღწია, თუ რა მოხდა საქართველოს ხომ არაფერი არ მოხდა. ამიტომ ადრე თუ გვიან სამართალმა დააკაკუნა ივანიშვილის ოჯახის კარებზეც. საერთოდ არ მეწოდება, ერთი წამითაც არ მეწოდება, თუ 2 მილიარდ ნახევარს თუ 2 მილიარდ 700 მილიონს წაართვებს კრედიტ სუისი. Magistrul 2 miliard 700 milioane pulia da im gaciruebulistul შეიძლება ეს ერთი ბუტკა რომელიც ნაცემმა წაართვეს და ის პატარა ბიზნესები რომლებიც არამარტო პატარა უზარმაზარი დიდი ბიზნესებიც უზარმაზარი შემოსავალი იყო მე არ გაუპარტყუნებია პური აი ამიტომ ყველაფერი ხდება ისე როგორც უნდა მოხდეს ხო მიუკაკუნეს და იძულებული ხდება ეხლა ივანიშვილი და იძულებული ხდებიან ქოცები რომ ადგნენ და ხმა მოიღონ იმ ყველაფერთან დაკავშირებით რაც 2012 წელს უნდა გაეკეთებია მაშინ ხო საწყალ გაჭირვებულ ტანჯულ ბიზნესს უფლებას არ აძლევდნენ და ახლა უფლებას ხო აძლევენ? ხო და დაწყებულია ახლა ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ძალიან შეერყათ. აი ვიღაცა ქეთა მწერს რომ ნაძირალა თუ შენიო. ხალი ხარ რა გიპასუხო? შენ თავს შენ თვითონ წარმოადგენ ქართველი ხალი რო ასე ილაპარაკებს იმას რა უნდა გითხრას. Შენ რა თქვა მიცაგართან აკნელიც გექნებათ უკვე кайხანია ვიღაცა შენთვის. ამიტომ არ ვაქცევ ახლა ესეთ რეგვენებს ყურადღებას და ვაგრძელებ საუბარს.
აქედან გამომდინარე დააკაკუნა ივანიშვილების ოჯახსაც და სახკარზეც და ქოცების რეჟიმზეც იმ დაიჩოქა იმ აკლემა, რომელი აკლემიც იჩოქებდა ჩვეულებრივი გაჭირვებული რიგითი ქართველის ოჯახთან 2012 წლის მერე და ეგ არავის არ აინტერესებდა და არ ტკიოდა, არავის ღირსება კოჰაბიტაციაში იყვნენ, ლამაზად იყვნენ, დააკაკუნა, იმიტომ რომ მოლიან პატარახანში ნაცები და უფრო მეტი ძალით მოთხოვენ პასუხს ბიძინა ივანიშვილს. ამიტომ ერთადერთი ახლა ყველაზე მთავარი რაც არის кейსი, რომელიც ეხებოდა 2008 წლის 54 წელია მის მერე გასული, მადგეს და გამოიძიოს. რა თქმა უნდა, ამას ახლა ხელისუფლება ვერ გააკეთებს, ეს თვითონ ბიძინა ივანიშვილის ხელწერა არის, რომ ყველაფერი ოფიციალურად იქნას დაყრდნობილი იმ ძალებზე, რომელსაც ოპოზიცია ქვია. და ესეთი ოპოზიცია მოიძებნა ისა, რა ქვია, ევროპელი სოციალისტებია, ესეთი სახელი ქვიათ, ფრიდონ ინჯია გააჩნია ეგეთი სტატუსით, იცნობს ამ ადამიანს ჯერ კიდევ შევარნაძის დროიდან მოყოლებული ხალხი ვინ არის. მე ახლა ამ ადამიანთან ვინმეს არ ეგონოს რა, რაცა შეურაცხყოფა მინდა მივაყენო და ესე შემდეგ, კაცო, მაგრამ ძველია, ძველი გაქნილია, იცის ყველაფერი. თავის დროზე იმის, რა ქვია, ირმა ინაშვილის და თარხან მოურავის კვოტით გავიდა პარლამენტში და მერე გადაირქვეს სახელი და დაირქვეს სახელად ევროპელი სოციალისტები. მაგათ ერთ-ერთ წარმომადგენელს ვიცნობ კარგად და საუბრობდით და რაღაც თემებთან დაკავშირებით, რომელი ლაპარაკებოდა, გამახსენდა და ვკითხე: კი, მაგრამ შეკაი დედმამიშვილო, რო ვკითხოს ადამიანმა, თუ კი რამის ცვლილება გინდათ მეთქვი პარტიას, თქვენ პარტიას, ლენინის ქუჩაზე დაბადებულს, მე ვთხარი სტალინის ინსტიტუტ დამთავრებულს, მე ვთხარი წითელ დიპლომზე, პიონერის სამკლაურით, მე ვთხარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ევროპელი სოციალისტები რო დაირქვით პარტიაში, რა იყო ქართველი სოციალისტები, ტეხა ვთქვა, რასიზამო, ახლა ხო იციო, ახლა ეგეთი დროება არისო მოსულიო, რომ ევროპელი სოციალისტები ვიყოთ და პარტია, რომელიც საკუთარ სახელს ვერ ირქმევს ისე რაც უნდა, ის ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ომის გამოძიებას მოითხოვს პარლამენტში. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვეულებრივი სატელიტები ხელისუფლების, რომლებსაც მიცეს საშუალება, რომ აი აგდე პადაჩა და ტოპკას დავარტყამო რა. ხო და ესე წამოაწევიეს ახლა ეს თემა, რომელი თემაც ეხება ომის გამოძიებას და ზუსტად შემოკარგებო არაფერი ნაცებს, არაფერი არ უნდათ, ყველა ბრალდება მოუხსენით ნაცებს, აბსოლუტურად ყველა ბრალდება მოუხსენით, გაასამართლეთ აგვისტოს ომის გამოძიებასთან დაკავშირებით ღალატით. კი, ეს ადრეც უნდა მომხდარიყო, ეგ ყველაფერი, მაგრამ არ მოხდა. გაასამართლეთ ღალატის მუხლით. გაასამართლეთ იმის გამო, რაც გააკეთეს კოდურის ხეობაში, იმის გამო, რაც გააკეთეს ქსნის ხეობაში და ასე შემდეგ. და თავისთავად გამოუტანეთ განაჩენები. ამის საფუძველზე სამშობლოს ღალატი აღადგინეთ კონსტიტუციაში, კანონში. ჩვენ ვართ ქვეყანა, სადაც ცილისწამების კანონი კი არ. სამშობლოს ღალატის კანონი არ მოქმედებს საქართველოში, ამოღებულია ეს. ეს ცნება, ანუ სამშობლო შეიძლება ჩვეულებრივად უღალატო, მაგრამ ამაზე პასუხს შენ პროკურატურა და სახელმწიფო და ერი ვერ მოგთხოვს. სამშობლოს ღალატის კანონი ამოღებულია საქართველოს კონსტიტუციიდან. ეს ნაცემა ამოიღეს და ამათმა დატოვეს, რა თქმა უნდა, იმიტომ ასე ჭირდებოდათ. არ გამოურიცხავ, რომ შეიძლება ეს მუხლიც აღადგინონ ახლა ექსპრომტად, უცებ. გირჩევთ რომ აღადგინოთ, იმიტომ რომ გამოგადგება. ადრეც გეუბნებოდით და რასაც გეუბნებოდით არ შეუშვით, მაგ გამოყრუებულ ყურებში და ახლა იძულებული ხდებით გიწევთ. სანამ გამოძიებას დაიწყებდეთ, სამშობლოს ღალატის მუხლი აღადგინეთ, რომელიც ნებისმიერ ქვეყანას გააჩნია. აი ტონგო და ლესოტო რო არის იმაში, რა ქვია, აფრიკაში იმ ქვეყნის კონსტიტუციაში წერია სამშობლოს ღალატი. და რა თქმა უნდა, დაიწყეს ახლა ეს, რომ დაიწყება ახლა პატარახანში კომისია შეიკრიბება და დაიწყება გამოძიება დიდი ალბათობით, თუ აქ არ გაჩერდებიან ესენი, თუ გაჩერდებიან ეს ეზერები და ესენი, საქართველოსიც გაჩერდება ეგ გამოძიება, თუ არ გაჩერდებიან დაიწყება ეგ გამოძიება და წარედგინებად ბრალი ახლა ომის დროს დანაშაულებები იმდენია მომხდარი საკუთარი მოსახლეობის და საკუთარი ხალხის მიმართ, რომ ამას ბევრი ლაპარაკი არ უნდა, ამას ერთ დაჯდომა უნდა და უბრალოდ 10 წუთში ამოყრი, მაგათ დაკითხვიდან ყველაფერს. ანუ ეს ტრიალებს პარლამენტში, მაგრამ მეორე რაღაცა არის, იცით, ეს ცოდვიშვილები, როგორც ნაცებში არიან, ისე ქოცებშიც არიან. ამათ ხო კოჰაბიტაცია გამოაცხადეს და გეტყვით უბრალოდ რატო. ეხლა როდესაც გამოდის და ბატონი ინჯია ამბობს იმას, რომ თურმე კოდორის ხეობა როგორ დატოვა 1000-მა ქართველმა მებრძოლმა, 1000-მა ქართველმა მებრძოლმა, რომელსაც შეძლო კოდორის ხეობის დაცვა, მე გავახსენებ ბატონ ინჯიას სახელს და გვარს. ვინ იყო კოდორის ხეობის მცველი? ვინ მიიღო ბრძანება? ეს იყო გვარად აგლაძე, მაიორი აგლაძე.
რომელიც იყო იმ პერიოდში ხეობის სარდალი. რომელმაც ადგა და დაურეკა აი ახლა ქოცებში ძალიან პოპულარულ პიროვნებას, გადავალ ახლა ამ პიროვნებაზე და ბატონ ვლადიმერ ჩაჩიბაიას. ბატონ ვლადიმერ ჩაჩიბაიას, რომ მე მომივიდა ბრძანება და რა ვქნა ხეობა დავტოვო? ტელეფონზე დაურეკეს და უთხრეს, რომ ხეობა უნდა დატოვო, ჩააბარო რუსებს, გადააბარო. და ესე როგორც რა ქვია, პოლკოვნიკი, ისა მაიორი პოლკოვნიკს ეკითხება, რომელიც იმ პერიოდში იმყოფებოდა ქარელის რაიონში. 11 აგვისტოა. ხას უსვამ ახლა სპეციალურად ამ მომენტს, რატო იცით? ამ ცოდვაში როგორც ქოცები, ისე ნაცები არიან გარეულები. და ბატონმა ჩაჩიბაიამ განუცხადა ასეთი პასუხი, რომ კი, რა თქმა უნდა, თუ მიიღებ ბრძანება, შენ ხეობა უბრძოლველად უნდა დატოვო და გამოხვიდე. და იქ გვერდით ოფიცრები რო ედგნენ, არა, მაგ ამის კადრებიც, რომელიც ხალხი ყვება თვითონ, ბატონი ზაზაქვარაია იყო ერთ-ერთი. რომელმაც პირდაპირ უთხრა, შენ ვინ გეკითხება, ბიჭო, შენ საერთოდ აზრზე ხარ, იქ რა ხდება, იცი რა რეალობა მიმდინარეობს ახლა კოდორის ხეობაში, როდესაც ეუბნები კი ადექი და დატოვე ხეობა. დატოვე კოდორის ხეობას, როგორ ეუბნები? გამაგრებულ, შეიარაღებულ ძალებს. აი ეს არის სიმართლე და ეს სიმართლე თქვენ არ გიყვართ. იმიტომ არ გიყვართ, რომ ჩაჩიბაია დღეს თავის დროზე ნაცებთან შემძრვალი, უკანალში შემძრვალი არსება იყო. ეხლა ქოცებთან უკანალში შემძრვალი არსება არის. გენშტაბის უფროსი, ნაძირალა, ვირთხა, არაკაცი. აი ეს სიმართლე, სიმართლე ძალიან არ გიყვართ საქართველოში, ვინც ხა ესე უსასრულო დედაკაც შემოგიხდებიან, დაგიწყებიან ახლა ლანძღვაგინებას, ამოდ როგორ ჩვევია. ბატონმა აგლაძემაც ადგა და დაიმორჩილა ბრძანებას, რომელიც ტელეფონით მიიღო, ჯერ ტელეფონით მიიღება ბრძანებს არ შეიძლება. ბრძანება უნდა მომივიდეს დაწერილი, დაბეჭდილი, შესაბამისი წესი გააჩნია უკანდახევის ბრძანებას და ისე უნდა გამოვიდნენ. და დატოვა ხეობა, კოდორის ხეობა და გადააბარა. ეხლა რა ხდებოდა კოდორის ხეობაში მანამდე? ამას ხო ჩვენ ვერავინ ვერ გავიგებდით, რომ ტრიდან უფრო მეტ სიმართლეს გაიგებ, ვიდრე ეგრეთ წოდებული მოყრიდან, რომელიც ყველაზე დიდი მტრები არიან სინამდვილეში. სინამდვილეში რა ხდებოდა? კოდორის ხეობაში გამაგრებული ქართული კონტინგენტი ძალიან კარგად აცისებდა თავს და ხეობას დასაკარგი არაფერი არ ჭირდა. ისევე როგორც ქსნის ხეობას. ეხლა ვინმე არ მასწავლოს რა ქსნის ხეობაში, მე თვითონ მომწეს ბრძანება და ჩვენ მოგწეს ბრძანება, რომ დაიხიეთ უკან, ვინც არ დაიხიეთ უკანო სამშობლოს ღალატით გაგასამართლებთ. კი, ასე. ძალიან არ უყვართ ახლა ამ სიმართლის გახსენება. და აყვანილი რუსული დესანტის გაგვაშვებია სხვათა შორის. კი, ასე იყო. სად იყო? ლომისი სალოცავთან. ახალგორი დუშეთის საზღვარზე. და ეხა რა ხდებოდა? იქ აფხაზეთში რა ხდებოდა? აფხაზეთში ვერ შედიოდნენ. აფხაზებს ტვინშიც კი არ ქონდათ იმის, რომ ხეობას აიღებდნენ. მათ უნდათ ხეობის ბლოკირება. დაურეკა შამბამ დაურეკა აფხაზების პრემიერმა, დაურეკა იაკობაშვილს და უთხრა, რომ გაიყვანეთ შეიარაღებული ძალები და მოგეშინიათ მოსახლეობა დატოვეთ. მოსახლეობას არავინ პასუხს არ მოსთხოვს არაფერს. იაკობაშვილმა უთხრა, რომ ჩვენო იქ ესეთიო ფორტიფიკაციული ნაგებობები გაგვაჩნიაო, ერთი თვე გავძლებთ და შენიო ლაპარაკი არ გვაინტერესებს. ამის შემდეგ დარეკა გენერალმა ჩაბანმა. რა თუნდა გამოძიება, მე თუ ვიცი ეს ყველაფერი რა მაქარაა? დარეკა გენერალმა ჩაბანმა. უშუალოდ აი ამ ნაძირალასთან, იაკობაშვილთან, რომელიც იყო აი ხო ლონდონში, რომელიც იმყოფებოდა. კეზერაშვილთან ერთად. კეზერაშვილი მაგდროს თავდაცვის მინისტრი. და უთხრა ესეთი რაღაცა, სასტრაფოდ გაიყვანა შეიარაღებული ძალები, თორე დავიწყეთ აწიოკება ზუგდიდის, ალენჯიხის და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ტერორი გამოუცხადეს. შევიდა ბატონი იაკობაშვილი სააკაშვილთან, სააკაშვილმა დარეკა ტელეფონზე, უთხრა აგლაძე სასტრაფოდ, რომ მთავარსარდალმა დატოვე ხეობა. ამანაც კარგად იცოდა, ეხა ოფიცერი იყო და როგორ უნდა და მომხდარიყო უკანდახევის ბრძანება და დაურეკა ჩაჩიბაიას. ჩაჩიბაიამაც უთხრა, მე დატოვე ხეობა, მაგენი თუ გეუბნებიან რაღაცას ხეობა წყალსაუღია, კაცო, შენ პასუხს არავინ არ მოგთხოვსო და აი ესე გადააბარეს კოდორის ხეობა. უომრად, უბრძოლველად დატოვეს უზარმაზარი შეიარაღება.
დატოვეს სრული ეკიპირება, მთელი ამუნიცია, საწვავი, უზრუნველყოფა, ყველაფერი ელემენტარული. ერთი ნაღმი მაინც დაგედოთ და აგეფეთქებიათ, რომ ტრისხელში არ ჩავარნილიყო, ამდენი შეიარაღება და ამდენი ყველაფერი. სასწრაფო წესით დატოვეს ხეობა და გამოიქცნენ კისრის ტეხით. აფხაზები რო ავიდნენ მაშინ იმაში ხეობაში, გაოგნებულები დარჩნენ ჩხალთაში და იმაში ომარი შარასთან რომ მივიდნენ რო ნახეს ისა, ბიჭო, დროშებიც კი იყო დატოვებული და ერთმა აფხაზმა თქვა, რომ ეს მაინც წაიღოთ, ბიჭო, ასე რამ გააქციათ, უპატრონოებია აქიდან უნდა. კისრის ტეხით როდესაც გარბოდნენ ეს ვაი გმირები, რომლებიც ზოგიერთი დღემდე შეერაღებულ ძალებში მსახურობენ, ახლა ეს მონაშილეები იყვნენ, მერეც ჭუბერის უღელტეხილზე ამ ნაძირლებს დახვდა ერთი კარგი სვანი ბიჭი, რომელიც ცხოვრობდა ჭუბერში და გააჩერა კოლონი, წინ გადაუდგა და უთხრა ესეთი რაღაც, ეს ქარდავე, მეგის ქარდავები და ეგენი იყვნენ რა, ამაგათი მთელი სანაბიჭვრეთი. ბიჭო, ამას რა საკეთებდო? უომრათო ხეობას, როგორ ტოვებთო? კბილებით შევინარჩუნეთ ამდენი ხანიო ეს ხეობაო და თქვენ ასევე როგორ ტოვებთო ხეობასო? ანუ მაგის ღმერთი არ იქნაო, ჯერ მშვიდობიანი მოსახლეობა მაინც გამოგეშვათო წინა, მშვიდობიანი მოსახლეობა მაინც გამოგეშვათ წინა და მერე მაინც წამოსულიყავით. ხო და თავი დაგვანებეო და დაამხო ამ ცხონებულმა დათოცინდელიანმა, ანუ თავზე პარი და წოწყალი ყველაფერი, თავზე დაამხო ყველაფერი, თქვენ მოღალატეებო, თქვენ აძირლებო და ესე შემდეგ. მერე როგორ დაემართა ამბიც იცით? როდესაც ესენი კისრის ტეხით გამოიქცნენ და ხეობა გადააბარეს რუსებს და აფხაზებს, ეს ბიჭი დაბრუნდა სახლში, მეორე დღეს დაიბარეს ზუგდიდში, უკვე ხელშეკრულებაზე ხელი იყო მოწერილი. ზუგდიდიდან გადმოიყვანეს ქუთაისში, ქუთაისიდან წაიყვანეს შავი ზღვის მიმართულებით, თავში ტყვია დააჭედეს, ფეხზე ბლოკი მოკიდეს და ზღვაში ჩააგდეს თევზების საჭიჭკნად. აი ეს გააკეთეს. ისევე როგორ ჩავაძეს და ამართეს ბათუმში. აი ეს გაუკეთეს ამ ხალხს. ესევე იყო ერთი ქარდავა, იყო ოფიცერი, რომელსაც ხათაშორის იგივე ბედი ეწია, რომელსაც კარგად იცოდა ამათი მოღალატეობრივი და არაკაცური საქციელები, რაც საქართველოში ნაცების რეჟიმმა გააკეთა. ეხლა ეს ამბები, რომელიც მე ვიცი და ბევრმა ჩემნაირმა იცის, თქვენ გონიათ უშიშროება მარ იცის, თქვენ გონიათ პროკურატურა მარ იცის, თქვენ გონიათ ქოცებ მარ იცია, ნამდვილი ხანია ისევე როგორც ზეპირათ იციან, ვინც ომის დროს დატოვა ხეობა. ერთი სიტყვა არ ამოუღიათ შვენივრად ცხოვრობდნენ ამდენი ხანი კოჰაბიტაციაში. აღარაფერს ვამბობ დავით კეზერაშვილზე, რომელსაც მთელი ეს შესყიდული ქონება, რომელიც შესყიდული ქონებაც იყო მის ბალანსზე, თავდაცვის მინისტრი იყო და თავდაცვის სამინისტროს ბალანსზე იყო, და სენაკის პირველი ქვეითი ბრიგადის გორში და ასე შემდეგ გადასცა რუსებს, იმიტომ რომ იარაღის ბიზნესი, რომელიც ჰქონდა გამართული და საქართველოს სახელით ყიდულობდა უზარმაზარ იარაღს, რომელიც გაეროს აღრიცხვაში იყო, ეს ყველაფერი უნდა დაბრალებოდა, რომ რუსებმა წაიღო ეს ყველაფერი. და ვინც გადაარჩინა? ბატონი ლეკოიშვილი, ესეთი გვარისა, ეს ადამიანი ოფიცერი იყო, მსახურობდა სენაკში. ვინც გადაარჩინა მთელი ეს ქონება, ნაწილი, ნუ მთელს ვინ გადაარჩინა და ნაწილი ქონების, იმას სისხლის სამართლის საქმე აღუძრეს და სამშობლოს ღალატი დააბრალეს და ციხეში ჩააგდეს. გაიოზ მოსეშვილი ასევე. და ეს ხალხი ახლა ამდენი ხანი და სამშობლოს ღალატი დააბრალეს, იჭდნენ და უყურებენ და ელოდებიან, როდის დაიწყება ომის გამოძიება. ასე რომ ეს ქართულ ოცნებას, ამაჩი რამე ეროვნული და რამე კაცური ყოფილიყო, როგორც კი მოეთრიე, მეორე დღესვე უნდა დაიწყოთ ამ ყველაფრის გამოძიება. დამნაშავები უნდა დაეკავებიათ, ნაციონალურ მოძრაობაზე უნდა წაეყენებიათ ბრალდება, როგორც მოღალატე რეჟიმისთვის, ტრიბუნალზე წაეყენებიათ და უნდა ჩაეყარათ ციხეში. მაგრამ არა, ბიძინა ივანიშვილმა გამოაცხადა კოჰაბიტაცია, გადაიხვია სოროს და მიდიოდა კოჰაბიტაციაში, მაგრამ არა, ცხვირპირში ამოარტყეს ახლა. და ეხლა იძულებული არის გააკეთოს ის, რაც ვალდებულებით ეკუთვნოდა, რომ გაეკეთები. აი ამაში არის საქმე, აი აქ არის ყველანაირი მიწისქვეშა ქვები დადებული რა. აი
ასეთი ნაძირლების ხელში არის ქვეყანა. ეხა რა თქმა უნდა, მე არა მაქვს იმის ილუზია, რომ ესენი ისე გამოიძიებენ ამ ომის დანაშაულს, როგორც უნდა გამოიძიო. ნაცებმა რო ეს ყველაფერი შემდეგ ქართულ ჯარს დააბრალეს და ჩვენ დაგვაბრალეს ყველაფერი, რომ თურმე ჩვენ ვიყავით შიშრები, მოღალატეები, თურმე ასე შემდეგ და უამრავი ჩვენი თანამებრძოლი მოკლეს, როგორც ფარდავა მოკლეს, როგორც ჩავაძე მოკლეს, როგორც ცინდელიანი მოკლეს, როგორც სერგო თეთრაძე მოკლეს და უამრავი ადამიანი გაამწარეს და დაიწყეს წმენდა შეიარაღებული ძალების იმ ადამიანებიდან, რომლებმაც ომის დროს ქვეყანა არ მიატოვა. და დააწინაურეს თუ ვინმე ერთი მოღალატე და ნაძირალა იყო და დღემდე მსახურობენ ის მოღალატე და ნაძირლები შეიარაღებულ ძალებში. ადრე თუ გვიან პასუხის გება მოუწევთ და არ მგონია თუმცა 100%-ით რომ მოუწიოთ ამათ ისე როგორც უნდა მოხდეს გამოძიება, მე მეეჭვება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავისი უკანალის გადასარჩენად ივანიშვილი და ქოცები ამას აუცილებლად გააკეთებენ. იმიტომ კეზერაშვილი არ შეეშვება იქეთ. ასე რომ ამაშია საქმე, თორე ეს რომ ყველაფერი გამოიძიონ, ჩაჩიბაია, ბატონი ვლადიმერ ჩაჩიბაია, რომელიც გუშინ იფხრიწებოდა ეგერ თურმე, გირჩებს დედას აგინებდა და ექაჩებოდა იმის გამო, რომ თურმე რას ქვიაო, წევანდელებსო, ესო მონაუწოდაო, რა ქვიაო რა. ხო, ბატონო ვლადიმერ ჩაჩიბაია, შენ გრეხებზე აგე პასუხი რა. შენ პირადად რამდენი დანაშაულიცა გაქვს ქართული ჯარის შეიარაღებული ძალების ნაუმარი ბიჭების მიმართ, მათ შორის ჩემი მეგობრის შინდისის ბრძოლის გადარჩენილი უჩა გუგუჩიას მიმართ, შვილის სამკურნალოდ 5 ლარი რო გაუგზავნე, შე ახვარო, შე ნაძირალა, ხო აი იმაზე იფიქრე ჯობია რა. ეხა რაც შეეხება მეორე საკითხს რა, და რატო არიან ესენი აი ქოცები მოღალატეები და რატო მეზიზღებიან და რატო ვაფურთხებ ისევე როგორც ნაცებს და პირიქით უფრო მეტ უარეს დამნაშავესაც უწოდებ. აი ხა ჩემ Facebook გვერდზე გამოაქვეყნე ის კომიტეტის ხდომის ჩანაწერი, სადაც ბრჭყალებში ფეიკ დედაო წოდა თაყო ჩარყმიანთან, რას სიმპათიები მაქვს, ეს ყველამ კარგად იცის, მაგრამ ჩარკვიანის კი რო ახშფოთ და ფეიკ დედაოდ გაასაღა არსება, რომელმაც ნეო 25 წლისა ვარ და ვამაყოფო, იმითო რომ 20000-იო ახალგაზრდაო გავადეზერტირეო რა. ანუ ვარი ვათქმევიო შეიარაღებულ ძალებში მსახურზეო რა, ესენი ხო მღვდლებად აკურთხებდნენ იქ და მე გირჩის მღვდელს არ ქონდა უფლება ჯარში ემსახურა. და იქ ესო ვინცო იმაშიო სავალდებულო სამსახურშიო მსახურობსო, ესო მონა არიო რა. და კაცობა კაცუნო, ამ კაცუნა გაჭირვებული ჩაჩიბაია კაცობა დაიწყო ვითომ და გაეჭიმა იმათ და ატყდა წივილი კივილი შე გაჭირვების კაცო, შე ერთი სესიაშვილი სადაქავს ის სირი, მის სირიკოშვილთან ერთად უშიშროებაში როა დუჩუნასთან ერთად ჩანერგი. ბიჭო, დავდევი 3 წლის წინანდელი თუ 4 წლის წინანდელი ვიდეო, 4 წლის წინანდელი, ხო 4 წლის წინანდელი ვიდეო, რომელ ვიდეოშიც გირჩის ოფისთან ვართ მისული და მის მავნებლურ და მოღალატეობრივ საქმიანობას ოკუპირებული ქვეყნის ახალგაზრდობას წვევანდელებს, რომლებსაც ადეზერტირებდნენ. აი ამის გამო მოთხოვეთ ახლა პასუხი, ახლა ხოცვაჟლეტოს ვერ დაუწყოთ ამ დაბოლილ და გამოშტერებულ შარვალ ჩახდილ ადამიანებს, მაგრამ იმასაც რო აკეთებდნენ, რომ ხალხს ატყუებდნენ, კაცო მოდი 20 ლარი გადაიხადე და გადაგივადებენო და სინამდვილეში რო ხელს აწერიებდნენ თურმე რომ მირონზე უარი უნდა თქვა და მართლმადიდებლობაზე უარი უნდა თქვა. არის ეგ ვიდეო ჩემი YouTube-ის არხი, გამოიწერეთ ვისაც გნებავთ და მიდევს ყველაფერი. ესე იგი, ამ კანონ პროექტის ცვლილებით და ამ ყველაფრის ცვლილებით მაშინ იყო უშიშროების და თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი სესიაშვილი. სადა ახლა ეგ შიბაკი, მე არ ვიცი. მაგრამ რაში იყო საქმე, როდესაც კანონ პროექტი შევიდა ბატონი სესიაშვილის კაბინეტში, უნდა შეცვლილიყო ეს დეზერტირობა გირჩების მიერ და
მე გეუბნებით ამას 100%. გირჩელებმა ადგენ და დაურეკენ და ასე უთხრა, რომ შენ თავსო პრეზერვატივებზე დავახატავთ და ისე გამოუცემთ. ამათი საფირმო საქციელი ხო იცით ესაა, რომ განდონებზე უნდა დაახატო მოკაცრავად მანდილოსნებთან, რა. შენო თუ ამოიმასო, რა ქვია, გააკეთებო, შენ თავსო მასე პრეზერვატივებზე დავახატავთო და ამ კურდღელმა, ამან, ამ სირმა, ამან, მაგისთვის თავარი იყო საკუთარი დუჩუნა სუში დაესაქმებია და მერე რო იცით, თმა ვინტროპს, აი ესეთი უჯიშო ხალხი თავისი უჯიშო შთამომავლობით მტრობენ და მეტო არ გვედგომება საქართველოში და მეტო გვიწევს ქვეყნიდან გაქცევა და სხვა ქვეყანაშიც რო ხელს გვიშლიან და 1000 უბედურებას გვიკეთებენ. და დაურეკეს ესე პირდაპირ და უთხრეს, შენო თუ კი გაბედაო, შენო თუ კი გაბედაო, რომ გირჩების წინააღმდეგო კანონპროექტიო საერთოდ დაარეგისტრირო, დაარეგისტრირო, მაშინ შენ თავსო განდონებზე დავახატავთ და გამოგჭირმებთ და რა თქმა უნდა ახლა იქედან იმ წუთში მოვიდა უარი, რომ რას ქვია ჩვენ ამ კანონპროექტს ვერ შევიდებთ და წარმოიდგინეთ ქვეყანაში, ქვეყანა რომელიც ოკუპირებულია და რომელიც ომის ზღვარზე იმყოფება რუსეთთან და 1000 უბედურება გჭირს, ქვეყანაში 4-5 წელი დაახლოებით მიმდინარეობს ახალგაზრდობის მასობრივი დეზერტირობა. ეს ერთი საკითხი, მაგრამ მეორე საკითხი რა იცით? ნუ მე რა უნდა უთხრა საპატრიარქოს წარმომადგენელ ჯაღმაიძეებს და ჯაღნებს, რომლებმაც რომელთა ინიციატივაც უნდა ყოფილიყო. ამ ხალხს, ვინც ხელს აწერს იქ და ვინც ხელი მოაწერეთ იმ გირჩის ცნობის აღებაში, თქვენ უარყავით მართლმადიდებლობა და ქრისტიანობა. ინუ იტყვით ახლა შეუ კი რაღაც ნაწილმა შეუგნებლად, მაგრამ ძირითადად უმრავლესობამ შეგნებულად. 20 ლარის, მერე 50 ლარი გახდა ეს ყველაფერი. ამის საფასურად უარყავით ეს ყველაფერი. 100,000 მოწამის ქვეყანაში ლამის 100,000 ქრისტეს უარმყოფელი ჯარის გამო, ეს 50,000 იყო ასული და მე არ ვიცი რამდენი. და წარმოიდგინეთ, აი ამის გამო უზარმაზარი თანხები იშოვეს ამ გირჩელებს. რატო? რატო ხდებოდა ეს ყველაფერი? ვინმე კითხავს, რატო არ დასვამს, ხო? როგორ ახერხებდა გირჩი ამ ყველაფერს კანონის დონეზე? როგორ ახერხებდა, იცით? გირჩი ეს იყო ბიძინა ივანიშვილის და ბერა ივანიშვილის წარმატებული პროექტი. უშუალოდ ბერა ივანიშვილის პროექტი იყო. რომელსაც უნდა გაერყვნა და გადაეგვარებია. უნდა მომხდარიყო, მერე გირჩს უნდა შემოეტანა ესეთი გარყვნილი და გადაგვარებული პროექტები, როგორც იყო მარიხუანის ლეგალიზება, კულტივირება და ესე შემდეგ. ძალიან ბევრი რაღაცეები რა. ეს იყო პირდაპირ ზემოდან, ივანიშვილიდან და ხოცებიდან დაშვებული, როგორც წარმოიდგინეთ ახლა. ბიჭო, ერთ გადაცდომას არავინ არ მაპატიებდა საქართველოში. აი ერთი პატარა შეცდომა რო დამეშვა. წარმოიდგინეთ თქვენ ეს გირჩელები კანონით როდესაც აკრძალული იყო ქვეყანაში მარიხუანის კულტივიზება, პირდაპირ ეთერში თესავდნენ მარიხუანას. ოფიციალურად ითხოვდნენ ლეგალიზებას ნარკოტიკის, რომელიც დასჯადია. აი ეს ნაძირლები, ნუ ამ დეზერტირობაზე ხო ლაპარაკი არა მაქვს, ეხან უახსენე და მისი არ იყოს. პლიუს თავიანთ ოფისში ოფიციალურად ხსნიდნენ ბორდელს. ბორდელს ხსნიდნენ ოფიციალურად. ამას სხვათა შორის პოზიტივზეც იყო იქამდე იმასკნელი, რა ქვია, გაპიარებული ეს ყველაფერი, რომ გირჩმაო პიონერიო სახელწოდებით თუ ესეთი ბორდელი გახსნაო იმასშიო, რა ქვია, თავიანთ ოფისშიო, რომელიც პირდაპირ დასჯადი იყო პროსტიტუციისთვის ოთახის გადაცემა და ჯაფარა იჯდა და ითხოვდა ხალხს და პოლიციამ ეს ვერ გაიგო, უშრობამ ეს ვერ გაიგო. ეს იყო ივანიშვილის პროექტი და ქართული ოცნების პროექტი. როცა ჭირდებოდათ, მაშინ იყენებდით. და რაც შეეხება ჯაფარას, მაგათ ჯაფარას, აი გადამგვარებელი ცოლი, არა მაქვს გრანტებზე და ფულზე არა მაქვს საუბარი კაცო. ცოლი თავდაცვის საგარეო საქმეთა სამინისტროში ერთ-ერთ მაღალ თანამდებობაზე მუშაობდა და ქმარი იყო ოპოზიციაში. თუ ქვეყანა კი არა ვართ. აი ეს რაღაცა ეზოს ბოლოც კი არ ქვია რა ამ ყველაფერს. ხო და აი აქედან გამომდინარე შემოკარგებო აი ესეთი ხელის ბიჭების პარტიობა, ხელის ბიჭების პარტიობა და ამ დანაშაულში და შეთქმულებაში მონაწილეობა, ხო? საქართველოში არის ძალიან ესა, რა ქვია, მიღებული რა. ოღონდ ფული იშოვონ და ფეხებზე კიდიათ და ეს ყველაფერი მიდიოდა და მიმდინარეობს ახლაც. ესა შეთქმულება, ღალატი, დანაშაული, განადგურება საკუთარი ერის, საკუთარი მომავლის, საკუთარი წინაპრების, ზნეობის, უფლის, ყველაფრის მიმართ რა.
Da, ai amistuis ibrzuian, ეგრეთ წოდებული პატარ-პატარა პარტიები, კიდე რა. Მე ახლა ასასრულისკენ მინდა წავიყვანო ეს დღევანდელი ლაივი, ახლა მეთით არ მინდა რომ მოვაწყინოთ ჩემს ძვირფას ადამიანებს. თავი, უბრალოდ გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, იმიტომ რომ მუდმივი ბლოკირების ქვეშ არის კიდევ გვერდები, ჩემი პირადი გვერდები და ეს ალბათ მაგათვის ელემენტარული რაღაცა არის, ეს კინტურაშვილის კანტორისთვის Facebook-ის კონტროლი ელემენტარული რაღაცა არის და მინდა კიდე ასევე გამოეხმაურო რამოდენიმე ჩამიგდო ესა პატივცემული ვითომ და ეგრეთ წოდებული ბრწყალებში ეროვნულების ფსევდოკონსერვატორების ალტინფოს გუშინდელი ვიდეო, რო სადაც აი ეს სამი რაინდი ადრე 4 იყვნენ. ერთმა უბრალოდ ქალთან სექსის გამო უღალატა პოლიტიკას და წავიდა თავისუფლად ლიდერი და სულ დაივიწყო უბრალოდ. და ეს სამი პიტალო გამოვიდა და ილაპარაკეს ჩემზე, რომ ესო ჩათლახია. ერმილე არისო ჩათლახიო, იმიტომ რომ ერმილეო არ გვაძლევს უსაშუალებას, რომ ჩვენო ეროვნული ძალებიო გავერთიანდეთ. გაერთიანდით. მე რახელს გიშლით. გაერთიანდით. მე ვარ 5000 კილომეტრით სამშობლოდან. თქვენ ხართ მაგ. ეროვნულები უნდა გაერთიანდეთ. რატომ უნდა გაერთიანდეთ, იცი? აბსოლუტური უმრავლესობა თქვენ ერთინაგავი ხართ. და ყველას გაინტერესებს მარტო ფული და სკამი და გაერთიანდით და გამოდით ერთ ფრონტად. და იყავით ერმილე რაშვაში. მე რაშვაში არა ვარ. თქვენ ყველას თქვენი როლი გაქვთ. თქვენ გინდათ გირჩის ადგილი დაიკავოთ, ან სოციალისტების ადგილი დაიკავოთ, არა, სამშობლო და ეროვნულობა და ზვიად გამსახურდია და სულ ფეხებზე არ კიდია. და აი, მინდა რომ საბოლოოდ პასუხი გაგცეთ, კაცო, გაგეცით თქვენ აი ნავაშკაცარ საქმეს და თქვენ ნაკაი კაცარ საქმეს, ვერჯერ გავეცი პასუხი და კიდე ერთხელ გაგიმეორებთ რა. თავს რო ძალიან დიდ პატრიოტებად თვლით, ბიჭო, პოლიტიკის ელემენტარული პრინციპი არის. სანამდე შენი ქვეყანა არის ოკუპირებული, არ შეიძლება იმ ქვეყანას შეთავაზო სამხედრო სტრატეგიული თანამშრომლობა, სანამ დეოკუპაცია არ მოხდება. აი ესე ციბრიყვეს იტყვით და არეხვით. და მერე დაიწყებთ იმაზე ლაპარაკს, რომ ესო ჩვენო გვებრძვიანო და ესო. ჯერ ვინ რას გებრძვით, ბიჭო, თქვენ საერთოდ რას წარმოადგენთ რა? ნოლი ხართ რა. და არ ვაპირებ ისე მით უმეტეს თქვენ მანდაუშკებზე პასუხი გავცე, მით უმეტეს მარტინენკოს, ერთ-ერთ მარტინენკოს შოთიას, მე მგონი, შოტენციოს, რომელიც თო ფსიქოლოგი ყოფილა. ტროლების ქარხანა ქონია მოხოდილი და ფსიქოლოგი ვარო და ესეო და გამზადებულ ტექსტებს უწერს და ტროლების ქარხანა იმაშობა, რა ქვია, ავრცელებს და აზიარებს და ბიჭო, რამ კიდე ერთხელ გეტყვით რა, მე თქვენთან ლაპარაკი დავამთავრე და რამის ტრაკი რო ქონოდა თქვენ, ხო? ჩართავდით თქვენ ეთერში და დამელაპარაკებოდით პირისპირ, თქვენ ვინ ახართ და მე ვინა ვარ. მე ვინა ვარ და თქვენ ვინ ახართ. და ვისაუბრებდით პრობლემებზე, მაგრამ ეს არ გაინტერესებდათ, მაგის უფლებასაც არავინ არ გაძლევდა და საერთოდ პრობლემას თქვენ გიქნით ადამიანი, რომელიც თქვენსავით ვინმეს არ ემსახურება. აი ესეთი ბლეფი პატრიოტები რო ხართ, უბრალოდ გამხელთ და მორჩა დამთავრდა. მე თუ ერთი კაცი ნაცებს ყელზე ვადგი ვარ, ქოცებს ყელზე ვადგი ვარ, გირჩებს ყელზე ვადგი ვარ, აი ამ ფსევდო ეროვნულებს ყელზე გადგი ვართ და ასე გახშობთ და ასე სული გძრებათ, ხო? ძალიან მაგარი ყოფილი ვარ ცხოვრებაში, საღულ მე. ასე გავაგზელებ მომავალშიც რა. აგიყო თაბა მეტი. არ შენი ახლა მე შენ იმგეს რა ქვია ტროლებს პასუხს ვერ გავცემ ახლა. არა მაქვს არც მაგის სურვილი და არც თავი და ვინც მაგ თქვენი ტროლების ქარხნიდან ცოტა გადაამლაშეს და ისეთები გადაამლაშეს, რომ პასუხი უნდა მოეთხოვოს კაცურად და ვაშკაცურად მოეთხოვებათ პასუხი. ეს ისე რომ იცოდეთ. რანჩეს დაელო. და არც თქვენ არ განსხვავდებით იმ გირჩიდან ისე სხვათა შორის. არც თქვენ არც ერთ თქვენთაგანს არ აქვს შეერაღებულ ძალებში დამსახურები, არც ერთ თქვენთაგანს არ აქვს ომში მიღებული მონაწილეობა, არც ერთ თქვენთაგანს არ უშრომია და უწვალია და რამე თავი დაუდვია მისი ქვეყნისთვის, ზიხართ კლიკინერ და გააგზავნეთ კლიკინი ბუდკავიზიაში. ამიტომ ხართ ყველა, როგორც ეთქვა და ცხონებული ზვიად იქნება 1000 პარტია და ყველა იქნება ერთი. აბა, გააგზავნეთ. მე ვალდებული ვარ სანამ პირში სული მიდგია ჩემ ხალხს
მტერსაც და მოყვარესაც სიმართლე უთქვა. იმიტომ რომ ცხონებულმა ზვიად მათქვა მისი არ იყოს. არ შეიძლება საკუთარი თავის და საკუთარი ხალხის მოტყუებაო და მე როგორც ვხედავ სიმართლეს თქვენგან განსხვავებით, კიდე ამ სიმართლეში მე ფულს არ ვიღებდი არასდროს და არც მომავალში არ ავიღებ, იმიტომ რომ სამშობლო ჩემთვის სიმღელა დიდი ღირებულება არის და იყო, არის და იქნება, რომელსაც თქვენ ვერასდროს ვერ იგრძნობთ. ვერანაირი ფული და ქონება მაგას ვერ შეცვლის. აა, კარგად ბრძანდებოდეთ. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ ყოფათიაციაში. ნაცებსაც, ქოცებსაც, გირჩებსაც, ინფოებსაც, შლიმფოებსაც, მოღალატეებსაც და ამათ და ამათ. კაცრავად რაიმე კითხვა ხო არ არის? ხო, დიახ, ალბატონო მაია. ნამდვილად არავის არ აინტერესებს. ვინ არის გამკითხავი, ვის რაში აინტერესებს? საბოლოო ჯამში ისე მიიყვანეს და ჰიბრიდული ომით ისე განადგურეს საზოგადოება, რომ მომკითხავის კი არავინ დარჩა და თუ ვინმე დარჩება მომკითხავი, იმას ის ბედიელოდება, რაც ჩვენ და კიდე ძალიან ბევრს სიმართლის გამო მოუწია და სამშობლოს დატოვებამ და მერე ვიღაც ეს ტროლები შემოვარდებიან და თუ მაგარი ხარ, აქ ჩამოდი და აქ გააკეთე და აქ მაქრო ვიყავი რა ვინმე მედგა გვერდით. თუ ახლა თქვენი მოსატყუებელი კბილები დიდი ხნის ის რომ აქ რა ქვია გამოცლილი ვერ ხვდებით? იმსახურებს საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა, რომელიც ამ ყველაფერს ვერ ხვდება და არც მოსმენა უნდა ამ მდგომარეობას და გაგრძელდეს. ე ბატონ, გამშვიდობები, დროებით დღევანდელი ლაივი დასასრულს უახლოვდება და თუ რამე კითხვა გაგაჩნიათ, დამისვი ალბატონო სოფო კითხვა და გაგცემ პასუხს. ღიად, მე საერთოდ ღიად მიყვარს, საჯაროობა მიყვარს, დემოკრატიის მომხრე ვარ. დიახ, დიახ, ხუნტის და მოღალატეების ხელშია ქვეყანა. და ზუსტად ეს ხუნტა და ეს მოღალატეები საფლავში არაყენებენ ზვიად გამსახურდიას, მერაბ კოსტავას, ჯოხარ დუდაევს, 9 აპრილის გმირებს. ერთი ნორმალური ძეგლი არ დგას მთელ თბილისში ზვიად გამსახურდიას სახელობის, ერთი ნორმალური ქუჩა არა საქართველოში ზვიად გამსახურდიას. ამაგერად გვაქვს ალიევის ძეგლები, ნარიმან ნარიმანოვის ძეგლები გვაქვს საქართველოში და ასე შემდეგ რა, რომელიც წესი და რიგით აკრძალული უნდა იყოს ეგრეთ წოდებული თავისუფლების ქარტიის კანონით, რომელიც კრძალავს ქვეყანაში ბოლშევიკური ლიდერების ძეგლების დადგას. აი ეს არის საქართველო, სამწუხაროდ აი ამ რეალობაში გვიწევს ცხოვრება და ნუ რა ვიცი, მეკნებათ ილუზია, რომ ხვალ იქნება რაღაცა უკეთეს. არანაირი უკეთესობა არ იქნება. ესენიც ყველა ეს ნაზირლები არიან, მათი შთამომავლობაც ესეთი ნაზირლები არიან, ეკლესიაშიც ანაფორას ამფარებული უამრავი ნაძირალა არის, უამრავი ნაძირალა არის და აფს მოლოდინი არ უნდა გქონდეს. საშუალოს მე ვიდეოს ჩავაგდებ, ვისაც გაინტერესებთ, რაში ვხედავ და ნახოთ. არ ვიცი, ჩემობადრი, მე მაგ ადამიანის არ მჯერა. რა გითხრათ, აბა ყოველს თავისი აზრი აქვს. არ მინდა ვინმე უბრალოდ ერთი სიტყვის გამო გამომეკიდე, მე ჩემი აზრი მაქვს და ჩემი დამოკიდებულება მაქვს. არ მჯერა მე მაგ ადამიანს. გიორგი ლეკვეიშვილი, შევარნაძეზე რას ფიქრობ ხო? ცოტა მეტი საინტერესო კითხვა ჯობდა დაგესვა, იმიტომ რომ რაც შეეხება შევარნაძეს, მასში იყო გაერთიანებული ერთად თემურლენგი, შაჰაბასი, მუსტაფა ლალაფაშა, აბულკასიმი, მურმანყრუ, ციციანოვი და სხვა უამრავი საქართველოს დაუძინებელი მტრები. და აი მაგას ვფიქრობ, რომ ასეთი ადამიანის ადგილი ქართულ მიწაზე საერთოდ არა უნდა ამოითხაროს საერთოდ საფლავიდან, ისე როგორც მონანიებაში არის და გადაგდებული უნდა იქნას შევარნაძე. ან კრემაცია გაუკეთეს და წაათრიონ და ეგერ ბერლინში დაკრძალონ ან ბადენ-ბადენში. აშ ხაინდრავამ არავის არ ვაპატიებო, ჩემს შეურაცხყოფასო. აა აი ხაინდრავა გოგა გელოდები, მაშინ ალბათ აკავშირება არ გაგიხდება პრობლემა და დამეკავშირდი ერთი და არავის არ ჭირდება შენგან პატიება რა.
შენ თვითონ არ გაპატიებენ იმას, რაც აქვს ქართველი ერის მიმართ და ქართველობის მიმართ და საკუთარი სამშობლოს მიმართ ჩადენილი. ძალიან გულზე თუ მოხვდა და გეტკინა, ძალიან კარგი, დამიკავშირდი ერთი კიდე და ვართ აქ, მარტო არა ვარ, კიდე ბევრი ვართ ქართველები, რომელსაც გვაქვს შენი ნავაჟ კაც არის საქციელის გამო, შენი მოღალატეობრივი საქციელის გამო, შენ მიმართ კითხვები და აქცენტ პასუხს და მანამდე არაფერი ტყუილი მე შენთვის არ მითქვია. Შენ იყავი, რომელიც აქტიურად მონაწილეობდი ზვიადგამსახურდიას ხელისუფლების დამხობაში, შენ იყავი შევარდნაძის უკანალში შემძრალი, იყავი ასევე მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში მინისტრიც იყავი და კარგადაც გულაობდი სანამჭამდით. მე როდესაც ვერ ჭამეთ ეს ყველაფერი და გამოეკეცი და ოპოზიციაში ჩაუდექი, მოვიდა ბიძინა ივანიშვილი და ბიძინა ივანიშვილი შეუძურელი უკანალში და ახლა გარეთ ახარ გამოსული და ლექციებს ვიკითხავ, რომ თურმე რა და როგორ და რანაირად. წადი ბიძია, მოფსი და დაიძინე, აი ამას გეტყვი რა. შენი საპატიებელი ვისეც რა მიჭის, მართლა იმისი რა, სირო შენ. შენ რო ვაფშე გარეთ დადიხარ და ქუჩაში დადიხარ თავისუფლად, მე ამიტომ წვენია სიმართლე გითხრა. ღევანდელი საზოგადოების, რომ მაგარი არ მაინტერესებს ხაინდრავამ რა თქვა და რა სიტყვის მომავალში კიდე. მონახვა ჩემი არავის არ გაუჭირდება. არც საქართველოსი ვაკლებდი. არც აქედან დავაკლებ კიდე ასოს. აა გამოსავალს რაში ვხედავ მაგაზე, ვრცელი ვიდეო მაქვს, ჩავაგდებ, ვისაც გაინტერესებთ. ჩემ YouTube არხზე განთავსებულ ვიდეოს და მოისმინეთ. კარგად ბრძანდებოდეთ, მშვიდობა მოგცეთ უფალმა, თუმცა ამ ყველაფრის შეხედვარეს მშვიდობაზე და სული სიმშვიდეზე როგორ უნდა იფიქროს ადამიანმა, მე არ ვიცი. იოანე უქროპირსა აქ ნათქვამი მშვიდობა, რომელიც ღმერთს ებრძვისო, იგი ომზე ბევრად უარესიაო და აუც, მე მაინც ვისურვებ. ერთს ვისურვებდი საქართველოს მოღალატეების გარეშე, ვინც შარშან უნდა ჩაძაღლებულიყო საქართველოს მტერი, იმედია ლევან დელიწელი მოგვაცილებს მაგას.